გაგდელებთ არ დაიდარდოს ეთერში გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად 17 საათი 32 წუთი და სულ წარმოგიდგინოთ ჩვენი მორიგი სტუმარი მომღერალი რომელიც გიყვართ და მისი სტუმრობა ყოველთვის გახარებთ ხოლმე ჩვენს ტალღაზე და ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი. ნათია ქველაძე გვესტუმრა. ნათი, მოგესალმები, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის და მოგესალმები. როგორ ხარ? ჩვენს მსმენელს. როგორ ხარ? კარგად. როგორ განწყობაზე იმყოფები და როგორია ზოგადად ეს საახალწლო დღეები? განწყობაზე ვიმყოფები. რა ვიცი, საახალწლო სამზადისს რაც შეეხება, ემზადებით ისე როგორც ყველა. როგორც ყველა ემზადება, ისევე ემზადები შენს. კარგი, მოდი, სანამ ახალწლებზე და ტრადიციებზე ვისაუბრებდეთ, ერთად შევაჯამოთ 2019 წელი. ანუ რამდენად კარგი, წარმატებული, ბედნიერი იყო. ნუ თავისთავად იქნებოდა ცუდიც, კარგიც, მაგრამ აი მთლიანობაში როგორი წელი იყო და თავდა ჩემთვის ეს წელი. და რაიმე თუ გვახსენდება ისეთი განსაკუთრებული, რომელიც იყო 2019 წელზე, რომელიც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ. 2019 წელს იყო ჩემი სატელევიზიო რაღაც მიწვევები და განსაკუთრებული ხა ის ხდებოდა ჩემ ცხოვრებაში, რომ ძალიან ბევრი სიმღერა ჩავწერე, რომელიც დასაპრემიერებელი მაქვს შექმნა. და ეს არის შეძლოს ნუ მთავარი თავისთავად ის რომ 2000 მოქმედისთვის და ხელოვანისთვის გასაგებია. კარგი, ახლა რაც შეეხება ახალ წელს და სახალხო ტრადიციებს, როგორ ვემზადებით? იგივე ნაძვის ხის მურთვის ტრადიცია როდის გაქვთ ოჯახში? ანუ მე რატომღაც 25-ში მოვხდე ნაძვის ხე და მოვხდე ჩემი სახლი. და გაქვს იგივე ყოველ წელს ამბობენ რომ რაღაცა ერთი ახალი სათამაშო მაინც უნდა შემატონ. შევიძინე ერთი ახალი სათამაშო. ანუ ითვალისწინებ ამ კი ტრადიციებს მივდე აუცილებლად. ახლა მოდის თაგუნია წელი, ხო? თაგუნა. შევიძინე. ანუ შეიძინე, ითვალისწინებ ამ ინფორმაციებს, იყო ორის წელი, ღორს ვაცილებ. კი, ასტროლოგიურად ძალიან დაინტერესებული ვარ ამ თემებით და ორივე ტრადიციასაც მივყვები და ასტროლოგიურ თემებს. ყველაფერს მოკლედ ითვალისწინებ. კარგი, ახლა მითხარი აი მეკვლეობის თემა და იგივე ახალი წლის ღამეს, ანუ 12 საათზე გვაქვს თუ არა რაიმე ესეთი განსხვავებული ტრადიცია. განსხვავებული ტრადიცია, რა ვიცი, არა, ველოდები მეკვლეს, ღამის 12 საათზე იქნება. და ვინ არის ხოლმე ეს მეკვლე? ძირითადად ოჯახის წევრები. ძირითადად, იმიტომ რომ ფაქტობრივად ბავშვები ჩემები დიდები არიან, კიდეც და შეიძლება უწევს გასვლა, შემდეგ მოსვლა მეგობრებიდან დაბრუნება და სპეციალურად დაგეგმო რომ იყოს ვინმე მეკვლე და ჯეროდეს ამ მეკვლეობის თემის არა. არა, დაგეგმით არ დამიგეგმავს არასოდეს. მაგრამ ძირითად შემთხვევაში მაინც ოჯახის წევრები არიან, ჩემი შვილები ხან მე სამსახურიდან თუ გვიათ. როგორი ფეხი გაქვს მე რა სამფობი? რა ვიცი, არვენდური ფეხი და არც საერთოდ არასოდეს არ უნდა დაენდურობეთ. და უნდა დაუჯერო. მე არასოდეს შორის ბევრ ოჯახებში გამიგია რომ აი ამბობენ რომ დედა ეგ იყო. მოკლედ ჩვენი მეკვლე და აი რა ცუდი წელი იყო. მე ვფიქრობ რომ ეგ რაღაცა მაინც ცრურწმენა. რომ ვინმე ფეხს გადააბრალოთ. რამე ცუდი რა შეიძლება მოხდეს შენ ცხოვრებაში. კარგი, აი ბედობა დღეს არის ხოლმე კიდე აი ესეთი ჯერათ ხოლმე ადამიანებს რომ ძირითადად უნდათ რომ დაიბედონ ყველა ის ვინც სურთ რომ იყოს მათ ცხოვრებაში აი უახლოესი თუნდაც ერთი წელი შენ შემთხვევაში აი ბედობას ვცდილობ რაღაცა განსაკუთრებით შეხვდე და როდესაა შენთვის ნამდვილი ბედობა 2-ში თუ 15-ში? რა ვიცი, 2-შიც ვცდილობ ყველაზე ჩავატარო დღემთლიანად და 15-შიც, ასე რომ ყველაფერი დავიგეგმო პერსონალურად აი ამ დღეებში, არასოდეს არ მიფიქრია სიმართლე თუ გინდა. გასაგებია. კარგი, ესე იგი მე ვიცი რომ შენ ახალი სიმღერით გვესტუმრე, თუმცა სანამ ამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, ჩვენ გვაქვს ცოცხალი შესრულება, როგორც ყოველთვის, როცა გვსტუმრობ ხოლმე და სიმღერა ყური უგდე. რა სიმღერაზეა საუბარი? რევაზ ლაღიძის ყური უგდე საქართველოს რაღაც კინოფილმიდან არის და ყოველთვის საყვარელი სიმღერაა და რატომღაც გადავწყვეტე ამ სიმღერაზე შემსრულებინა რატომღაც. კარგი, მაშინ მოდი ლაივი შევთავაზოთ ჩვენს მსმენელებს და შემდეგ უკვე გავაგზელოთ გადაცემა და დავაპრემიეროთ ახალი სიმღერა.